სიკვდილი დიდი საიდუმლოა. ეს არის დროებითი, ნიწიერი ცხოვრებიდან მარადისობაში გადასვლა. Სიკვდილის საიდუმლოს აღსრულებით ადამიანები თავიანთ უხეშ სამოსელს, სხეულს განიძარცვავენ და სულით გადადიან სხვა სოფელში, სულების სავანეში. Სიკვდილი ადამიანის თანამდები მოვლენაა. Ადრე თუ გვიან, ყოველ მომაკვდავს უწევს ის, თუმცა ზოგს ღრმა სიბერეში, ზოგს კი ახალგაზრდობისას. Არსებობენ ადამიანები, რომლებიც საკუთარი ნებით ხელყოფენ ღვთის იმ დიდ საჩუქარს, სიცოცხლე რომ ჰქვია. Თვითმკვლელობა საკუთარი სიცოცხლის, საკუთარი ნებით ხელყოფაა. Ადამიანი კლავს ადამიანს, მერე რა რო ის თვითონ არის. Თავისთავს კლავს, თავისთავს კლავს. Და უკვე მას აღარცა აქვს იმის არანაირი შესაძლებლობა, რომ მოინანიოს ეს ცოდვა. ახლა როდესაც ერთი ადამიანი მეორე ადამიანს მოკლავს, რა თქმა უნდა უმძიმესი ცოდვა არის. უმძიმესი ცოდვა არის, მაგრამ მას შესაძლებლობა მაინც აქვს, რომ ეს მძიმე ცოდვა მოინანიოს. რა თქმა უნდა ძალიან დიდი სინანული უნდა აჩვენოს და ძალიან ბევრი კეთილი საქმეები. მაგრამ როდესაც ადამიანი თავისთავს კლავს, ის უკვე აი ამ უმძიმესი ცოდვით გადის ამ ქვეყნიდან. Იგი შეიძლება გამოწვეული იყოს ბევრი მიზეზით, დანაშაულის განცდით, ფიზიკური ტკივილით, ემოციური გადატვირთვით, ფინანსური პრობლემებით. მათ შორის ყველაზე ხშირია დეპრესია. სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილი ადამიანი უკვე უმძიმეს ცოდვაში არის ჩავარდნილი, იმიტომ რომ მას უკვე აღარაა ღვთის იმედი და აღარ ფიქრობს უფალზე. ესე იგი მას ავიწყდება, რომ უფალი არის გამგებელი ცისა და ქვეყნისა. ყველაფერი მის ხელშია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ სუიციდის სკალის გამოქვეყნების შედეგად გაირკვა, რომ საქართველო 107 ქვეყანას შორის 92 ადგილს იკავებს. ოფიციალური ინფორმაციით, ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოში 6000-მდე ადამიანმა მოიკლა თავი. მსოფლიოში კი ყოველწლიურად 1 მილიონზე მეტი ადამიანი იკლავს თავს და სიკვდილიანობის ყველაზე დიდი წილი მოზარდებსა და 35 წელს ქვევით ახალგაზრდებში სწორედ თვითმკვლელობაზე მოდის. როგორც წმინდა მამები ამბობენ, ადამიანს ყველაზე მეტად ღმერთისგან თვითმკვლელობა აშორებს. ამიტომ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ სანამ ჩვენი ხორცი არის ჩვენი სულის სამოსელი, გადარჩენა შეიძლება. უნდა ვიცოდეთ, რომ ღმერთი იძულებით არ გვაცხოვნებს, ჩვენი ხსნა ჩვენს გარეში არ მოხდება. ანუ თითქოს ადამიანი აღარ ენდობა უფალს. და მამები ესეთ რამეს ამბობენ თვითმკვლელობაზე, რომ ეს არის მსხვერპლშეწირვა ეშმაკისადმი, არა? როგორც უკვე ვთქვით, ის სასოწარკვეთილების გამო აკეთებს ამას, ანუ მას არაფრის იმედი აღარ აქვს, უფლის იმედი აღარ აქვს. თვითმკვლელთა სულებისათვის ლოცვა დაუშვებელია. ეკლესიას არ შეუძლია წესი აუგოს ან პანაშვიდი გადაუხადოს თვითმკვლელს. თვითმკვლელი ადამიანისთვის არ შეიძლება წესის აგება. წესის აგება არ შეიძლება და მისთვის არც ლოცვა არ შეიძლება. ანუ წირვის დროს ჩვენ ვერ მოვიხსენიებთ მას ლოცვაში. ჩვენ ვერ გადაუხდით მას პანაშვით. ჩვენ ვერ წავუკითხავთ მას სალმუნებს. ჩვენ ვერ მოვიხსენიებთ მას დიდი სოცვაში არსებულ მიცვალებულთა შესაბამის ვედრებაში. ამიტომ ფაქტიურად ეკლესია უკვე საერთოდ თავს ანებებს ასეთი ადამიანის ძულისთვის ზრუნვას. იყო ერთი ასეთ შემთხვევა, როდესაც ერთი მონაზონი აი ამ აკრძალვას არ ითვალისწინებდა, მაინც ლოცულობდა თვითმკვლელობისთვის და სამწუხაროდ მერე ისე მოხდა, რომ თვითონაც თავი მოიკლა. აი ასეთი შემთხვევაც კი მომხდარა. თვითმკვლელს მხოლოდ მაშინ შეიძლება აღუსრულდეს საეკლესიო წესი, თუ კი თვითმკვლელობის გამომწვევი მიზეზი ფსიქიკური აშლილობის ნიადაგზეა ჩადენილი. ხოლე რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა, რაღაცა ადამიანი რაღაც შეურაცხად მდგომარეობაში ან სხვა რამდაგარ მდგომარეობაში, ამ დროს მას მისახლობლებს ნებას თავი, რომ მას წესი აუგო. თვითმკვლელობის ცოდვის სიმძიმე დიდი უბედურებაა როგორც დაღუპულის, ასევე მისი ცოცხლად დარჩენილი ახლობელთათვის. ცოცხვით ვერაფერს ვერ გავაკეთე, ერთ-ერთი აი მოწყალების უფლებას აძლევენ ხოლმე ჭილის უფალს, რომ რაღაცა გარკვეული ნუგეში მას ქონდეს. სასოწარკვეთილებაში მყოფმა ადამიანებმა არ იციან
რომ მათ სიახლოვეს ბოროტის სული დგას, რომელიც მოუწოდებს მათ გაანადგუროს ის ძვირფასი ჭურჭელი, რომელიც ღვთისმიერ განსაზღვრულ დრომდე ინახავს მის სულს. ადამიანი უნებისყოფოდ გაუცნობიერებლად ეთანხმება ეშმაკის ცოდვას და ასე მიდის საბედისწერო გადაწყვეტილებამდე. მართალია, ზოგჯერ ადამიანები ხელყოფენ თავიანთ სიცოცხლეს, მაგრამ მათი ეს აქციელი თვითმკვლელობა როდია? თვითმკვლელობა არ უნდა აურიოთ თავგანწირვაში, როდესაც ადამიანი თავს წირავს ქვეყნისთვის, სამშობლოსთვის, ან კიდევ არის რაღაცა შემთხვევები, როდესაც ადამიანი უბრალოდ წირავს თავს, იმიტომ რომ რაღაცა არ მოხდეს ცუდი. ეს არ ეცვლება მას თვითმკვლელობას, მაგრამ აი არის რაღაცა შემთხვევები, მაგრამ ხო გეუბნები, იქ არის თავგანწირვა და არა თავის მოკვლა. So ორი ერთმანეთისგან განსხვავებული რამ არის. მივენდოთ უფალს და მუდამ გქონდეს მისი დახმარებისა და თანადგომის იმედი, რადგან შეუძლებელია ღმერთმა ადამიანს მისცეს ჯვარი და არ მისცეს ძალა მის საზიდად, რაც უფრო მძიმეა განსაცდელი. ადამიანი ცმით უფრო მეტად უნდა მიენდოს უფალს.